Ideea Coridan Mogolebuli, Soplios Uradrebas, centrul Salsa Hacineti, da, misi de Kalakia, sada smartul comunistului partei, Soplios Shevasevit, istoriul Krilovam, Mimdinareob, sada Helis Plebis liderat, Mesametul Naecion, președinte, Xi Jinping, Romusa Sukuyatitel, Zadia, practic, Vlad Kanzomeli, Zala Upleba, Upreia Held, Congresul Zetkuriani, Krilovis. Ai am creilor bise oficialul rădăsurile bise îndex. Și din pini cine te istoria și colazez leva musulim martorile găhteba mai odată dunis cuerti cuert. Creilor bise umtau resi molină. Cxadia. Și din pini să situit gamuslai ca romel titmi se orișat izgan malobași găgzelda. Dar acord colotui să samuzdat cxadile is președintei să obrisas maximal urat este enigmatorim cxridat tuita jerebuli ca. Din pini să gans cxadebit misi de comunistori partiis. Chemzganelobi cineti auzilebla da ubrundeba didebulebis istoriul period, ertgar okros khanas, odesat cinetim soplios qolaze ganvitarebuli sakhmelchepo gaxda, zemoxsenebuli ambitsiuri miznis misaghcevat, umtavre samusaval tsertilat cinetis pirveli piri teknologiur progres inovatsias originalurobas da ganatlebas asakhelobs. Misi tkmit მთავრობა განაგრძობს განათლების სისტემის რეფორმას და სხვადასხვა ტიპის სახელმწიფო პროგრამებით ინოვაციის ხელშეწყობას, რათა ტექნოლოგიურ ფრონტზე ჩინეთმა რა შეიძლება სწრაფად შეძლოს შეერთებული შტატების და ევროკავშირის გადასწრება. Ამისთვის და ზოგადად ქვეყნის წინაშე არსებული გამოწვევების შორის უმთავრესად Xi Jinping კორუფციას, სეპარატიზმსა და გეოპოლიტიკურ ჰეგემონიას ასახელებს. Ერთ შეხედვით აღნიშნული ტერმინები ეს საკმაოდ ბუნდოვანი და მათზე ეროვნული სტრატეგიის დაშენება რთულად შეიძლება მოგეჩვენოს, მაგრამ Xi Jinping კორუფციაში კომუნისტური პარტიის მოწინააღმდეგეებს გულისხმობს, სეპარატიზმში ტაივანს, ხოლო გეოპოლიტიკურ ჰეგემონიას ჩინეთის პრეზიდენტი ცხადია ამერიკის შეერთებულ შტატებს მოიაზრებს. Xi Jinpingმა კიდევ ერთხელ ხაზგასმით აღნიშნა, რომ საერთაშორისო ასპარეზზე შეერთებული შტატების ერთპიროვნული დომინირება უნდა დასრულდეს და ძალთა ბალანსში მეორე საპირწონე ღერძად კი ჩინეთი უნდა ჩამოყალიბდეს. Მისი შეფასებით ამ მიზნის მისაღწევად აუცილებელია, რომ ქვეყნის სწრაფი ეკონომიკური ზრდა გაგრძელდეს. Შეიარაღებულმა ძალებმა სათანადო მოდერნიზება განიცადონ, ტექნოლოგიურ ფონზე კი ჩინეთვი ერთპიროვნულ ლიდერად იქცეს, განსაკუთრებით სტრატეგიული მნიშვნელობის სექტორებში, როგორიც ხელოვნური ინტელექტი, კვანტური კომპიუტერები, მიკროჩიპები, რობოტები. Მოკლევადიან ამ პერსპექტივაში ქვეყნის წინაშე არსებულ უმთავრეს გამოწვევად კომუნისტური პარტია პანდემიას ასახელებს. ძიმპინის განცხადებით ნულოვანი COVID პოლიტიკა და მკაცრი რეგულაციები გაგრძელდება იქამდე, ვიდრე ვირუსი სრულად არ დამარცხდება. Რაც შეეხება ტაივანის საკითხს, ძიმპინის განცხადებით ჩინეთის ტერიტორიული მთლიანობა აბსოლუტურია და ის არავითარ შემთხვევაში არ ითვალისწინებს ქვეყნის გარკვეული ნაწილების, ამ შემთხვევაში ტაივანის დამოუკიდებლობას. Მართალია ჩინეთის ლიდერს ტაივანის შემოერთების კონკრეტული ვადები არ განუსაზღვრავს, თუმცა ფაქტია, რომ ზემოხსენებული მიზნის მისაღწევად კომუნისტური მთავრობა სამხედრო ძალის გამოყენებასაც არ მოერიდება და სავარაუდოდ Xi Jinping უახლესი ხუთი წლის განმავლობაში შეინარჩუნებს სტატუს-კვოს, თუმცა ტაივანის დემოკრატიული ინსტიტუტების ძირის გამოთხრისა და ჩინეთიფიკაციის პროცესი, ასე ვთქვათ, აუცილებლად გაგრძელდება. Აღსანიშნავია რუსეთ-უკრაინის მიმდინარე ომთან დაკავშირებით ჩინეთის ლიდერის შედარებით მდუმარება განცხადება არ გაკეთებულა, თუმცა მან აღნიშნა, რომ მთავრობის პრიორიტეტი ენერგეტიკული უსაფრთხოების უზრუნველყოფა და ეკონომიკური ზრდის ხელშეწყობაა, რის გამოც სხვა გეოპოლიტიკურ აქტორებთან ჩინეთის ეკონომიკური ურთიერთობები უნდა გაღმართოს. Ამ უკანასკნელში კი Xi Jinping მიცხადია რუსეთის ფედერაციას მოიაზრებდა, რომელიც წელს ჩინეთის უმსხვილეს ენერგო მომარაგებლად იქცა. Იმავდროულად, Xi Jinpingმა გასაგებად აღნიშნა, რომ წვანე ეკონომიკაზე გადასვლა რჩება პრიორიტეტებში, თუმცა ეკოლოგიურ საკითხებს მხოლოდ მას შემდეგ დაუბრუნდებიან, რაც ჩინეთის მიერ მიიღწევა ყველა დასახული ეკონომიკური ამოცანა. ეს ამოცანები კი, როგორც გითხარით, შინ, ანუ ჩინეთში არის ბედნიერი და უკეთესი ცხოვრება ადგილობრივებისა და საერთაშორისო ასპარეზზე კი ჩინეთის საყოველთაო დომინაცია ყველა მიმართულებით. Კვლავ ციტირებ ჩინეთის ლიდერს. Tvit kmari da imaudroulat lideri kveqana soplioshi inovatsiebshi da teknologiuri ganvitarebis mimartulebit teknologiebi kveqnis ganvitarebis mtavar mamozdraveblat rcheba kholo kveqnis shignit gavagzeleb dovlatisa da shemosavlebis gadanatslebis samartliani printsipebis dakhvetsas rats sheekheba mezobel sakhmtsipo indoets ki batono
რომელიც თავის მხრივ გეოპოლიტიკურ ასპარეზზე ასწავს ასევე ლიდერობაზე პრეტენზიაც და ამბიციაც, სი ძინპინი აცხადებს, რომ ჩინეთი გმობს ყველანაირი სახის სამხედრო ალიანს, რომელიც უშუალოდ ერთი სახელმწიფოს წინააღმდეგ არის მიმართული. Am შემთხვევაში საუბარია კვადზე, ანუ ალიანსზე, რომელიც ჩინეთისგან მომავალი საფრთხის თავის დასაცავად შეერთებულმა შტატებმა, ინდოეთმა, იაპონიამ და ავსტრალიამ შეკრეს და ეს მათ აერთიანებთ. Am შემთხვევაში ეს მიზანი საბოლოო ჯამში. Თავის მხრივ ვალში სიტყვის დონეზე არ დარჩენილა ტაივანიც ამ გამოსვლის შემდეგ, რომელიც აცხადებს, რომ კომპრომისის სივრცეს ჩინეთთან ვერ ხედავს. Am საკითხებზე, უბრალოდ იმ საკითხებზე ვერ ხედავს კომპრომისის სივრცეს, რაც ეხება თავისუფლებას და დემოკრატიას. Ისევე როგორც აი ამ კუნძულის მოსახლეობას, მისი მთავრობის განცხადებით, ტაივანის მთავრობის განცხადებით, მიუღებელია და კატეგორიულადაც, რომ ერთი ქვეყანა ორი სისტემით იმართებოდეს და აი ამ პრინციპით ხდებოდეს ტაივანის და ჩინეთის დაკავშირება. Აი ეს ჩინ-არსის განცხადება მოჰყვა სი ძინპინის გამოსვლას კომუნისტური პარტიის ყრილობაზე ტაივანის მხრიდან, რომელიც ტაივანის პრეზიდენტის კანცელარია გაავრცელა. Ეს არ შეეხება ჩინეთის პირველი პირის. Და როგორც გითხარით, შემდგომი ათწლეულის განმავლობაში ამ პირის უმთავრეს გზავნილებს, თუმცა განსატვირთა დილაუთენია, მინდა შემოგთავაზოთ ვიდეო, თუ როგორ ხდება წყლის და ჩაის ჭიქების შესვლა კომუნისტური პარტიის ყრილობაზე. ნახეთ, ახლა წავა ეს ვიდეო, აი ესეთი ტემპით და დისციპლინით, აი ესეთ რიგში მდგომი წესრიგით, რომელიც აი ესეთ რიგებს და თანმიმდევრობას ბევრი ნატრობს ჩვენშიც, ხდება იმ სხვადასხვა აქსესუარების შევსება და შეცვლა ჩინეთის პარტიული ლიდერებისთვის მთავარ დარბაზში, რომელიც შევსებულია ყრილობის დროს ჩინეთის კომუნისტური პარტიის ძველი და შედარებით ახალგაზრდა პარტიული ლიდერებით, რომელთა ლიდერი შემდეგი წლების განმავლობაში დადასტურებულად სი ძინპინი იქნება. Ну, ზოგჯერ მას სი ძინპინს ეძახიან, ზოგიერთ ენაზე ში ძინპინს ეძახიან, მაგრამ აი აქ მაინც ეს არის. Აი ჰოპ, გადმოდიან ოგონები და შემდეგ რიგს მიხედავენ ახლა და ესე ერთბაშად დაახლოებით ფორსტები 7 რიგს თითეული მიხედავს გრძივად. აქვე არ ვიცი გახსოვთ თუ არა, ეს არის ჩინეთის ერთ-ერთი ყოფილი ლიდერი, თუ გახსოვთ შედარებით ძველგაზდებს, ხუ ძინტაოა, რომელიც ახლა 79 წლის არის და წარმოადგენს ჩინეთში იმ დაჯგუფებას, რომელიც დიდად არ წყალობს მოქმედი ლიდერის მიმდინარეობას, მაგრამ დიდად არც იმის თავი აქვს, რომ რაიმე ტიპის პროტესტი თუ გნება ჩიდა დააფიქსირონ. მაგრამ ის ესწრებოდა უკვე ამ სტომას და ის 79 წლის არის. რაც შეეხება საქართველოსთვის, ჩინეთი ნელ-ნელა მთავარი სავაჭრო პარტნიორი ხდება. სამეულში შემავალი და ხვალ დაზუსტებით გვეცოდინება მეტი, ანუ 9 თვის შედეგები ჩინეთთან ვაჭრობისა, თუმცა ამ დროისთვის ექსპორტზე საქართველოს მოქალაქეებს ყველაზე სარფიანად გაგვაქვს მაინც სპილენძის მადნები და კონცენტრატები, ძვირფასი ლითონის მადნები და კონცენტრატები, ხელსაწყოები, მოწყობილობები მედიცინაში, ანუ ვეტერინარიაში გამოსაყენებელი, ასევე იზრდება და კარგადაც ყურძნის ნატურალური ღვინოები და კარგი გასავალი აქვს ჩინეთში ჩვენებურად დაუმუშავებელ ალუმინს. ოღონდ სად ნახეთ ეს დამუშავებული ან დაუმუშავებელი ალუმინი, ჯერ არ ვიცი. რასაც ჩინეთიდან ვეზიდებით შემდეგია: გაუნთრელი მანქანები, მათი ბლოკები, ასევე რეზინის ახალი პნევმატური სალტეები და საბურავები, იქვეა ბრტყელი ნაგლენი ნახშირბადიანი ფოლადისგან სიგანით, პოლიეცეტალები, პოლიეთერები, მარტივი სხვა და ფისები, ღმერთ შენმშველე, და ეპოქსიდებისა და პირველადი ფორმებით, ასევე მოწყობილობები ჰაერის კონდენსირებისთვის. ესეც მსოფლიოს ნომერი მეორე ეკონომიკის სიახლეები საქმიანი საზოგადოებისთვის. ჩინეთი ფაქტორია, ის სულ უფრო მეტად ანგარიშ გასაწევი ხდება მსოფლიო ეკონომიკაში, რომელიც სხვადასხვა იმოდროულად მსოფლიოს პირველი ეკონომიკის ბონდების და ფასიანი ქაღალდების ერთ-ერთი ყველაზე მსხვილი და მდიდრი მფლობელია. კაი ბატონო, ჩინეთის პრობლემა მაინც არის უფრო მეტად ვირუსები, ვიდრე დღეს ინფლაცია არის მსოფლიოში. ჩინეთს უფრო მეტად აწუხებს უკაცრავად სავაჭრო კავშირების დივერსიფიცირება და რუსეთის დასანქცირების თემა, ვიდრე მაგალითად მოთხოვნა მიწოდების ჯაჭვების აღდგენა, რადგან ჩინელები წამითაც არ უფიქრდებიან და ეგრევე ამოქოლოვენ ხოლმე.
Umzi mesi carantinit, tel calax regions, tu sa ci rogafta, tan radski helsi ce au ordeva, tu pixir deva, virus izerteul și mtroașitski. Rače e heba inflația, e saris tema, romozec mesamecelica diau sau obropt, romel saris alba tauri mizezi, rom vircerti sa cartolul smokalake, virzunul sa cutar gibeze, ansabang obara tebze, tunda statisticul orniști nas das. Da, ideea și vertic iznou, șadgan, pasebi, oficialul statistic, asta și dar rebit, are și mișnul în gazdili, da, gazilebit metia, gazilebit metia, uite, tertmeti, antormet procentiani, inflația. Erta derti, ramas gamurceul la pova, și dar rebit pas da cleba, gazul cu irepșim, este autoproducte bi, o, da, isițim harge. Ho, isit sabolo jam și minda gitrat, romes rusetis harge ce am usta, otlarian nișnus, torem romara importiore bismi picine, ba rusetis bazar, romel zaiam sancție bispirove, și o lazec arc pas da cleba, zaketeps, cven și picur perioci, litri benzini spasi, o lașem tova și hotlar zaia uidoda. Ai race heba inflația, cven și anul region și ac. Samezobloiana, ca se tivitare, va gasul, se smeori în Heuritan, regionul, școala, care ne seama cum are blopase vizdone, un pro strapat iz deba, însă turcheti de sacatolo și impleții zardi tempi, un pro adreul perioadă cu capșir deba, seama cum are blopase vizdone, smagali tempi, s-a pasupat regionul central urma banca, ma, schadia politic izgam ca seba, cli spiruli quartlis, da, meoriz da, s-ați găsit în daic, asta politic izgana cu tis, ce dare bit adres, da, daic, o. Georgi Momicolia, Somhetis, Eronuma Bankma. Rațim din are perioada 5 zile de bani, și de când inflația s-a mezoblodan, s-a sahat Somheti Aris, o zi dubl nișnul. Mim din are cels, politicii zgana cu etis, magali nișnul, și înarciuneba, Somhetma, Sakartolom, ta Azerbaidjanma, holo Turketma, refinansire bizgana cu etis, mai dubl nișnul. Ursulat, și înarciuna, s-a mezoblod centralului banca, bis pologadat scotile monetarului politic izgana cu eti, sacatul s-a dat Azerbaidjan și dar ce au usulele, holo, ai ruset s-a dat turke, ci ce am țirda, sunt ca și cam ca asta. Da, septembrie și s-a mezoblod economic, capitan, garda rusetisa, inflații stempi, gaizar, da, ruset și s-a mezoblod pasă bizardi stempi, cu e mehute tu iar ați țirdeva, Sakartolo și inflația istone, zedizet, samitue, țir de boda, magram septembrie și agnișnului, în olimpelie, exumiate de procentului punctului tu pro gaizar, da. Prometa, dar în telie otri, da, în olimpelie, roamiate de puncte abit, Azerbaijan s-a dat somn peci ari, inflații istone gazdili, la ce heva turkeț am șunt hoșit, ina perioada în ședare, vid, pase bis distempi, samitele orimiate de procentit magalia. Da, bolus, vidre ar daicevs, vidre ar daicevs, inflația, რაც საერთაშორისო și ვითარების ფონზე, რაც მსოფლიო ეკონომიკაში ხდება, super ურთულესი ამოცანაა, და არა თუ ომი ევროპაში, არამედ არსებობს რისკები, რომ ეს ომის კერები ერთდროულად ახალ და რამდენიმე ადგილას გაჩაღდეს, მოკლედ იმის თქმა მინდა, რომ მთავარია, რომ როცა ყველა იგრძნობს მზარდ ეკონომიკას სტატისტიკურად, ეს უკავშირდება პერიოდს, როცა ფასების კლება დაიწყება, ანუ უკან დახევა. Da, și să mă mișcă, vidre inflația ar mai tocăba, mas oltuis, is oltuis ce ceams, economicul zdas, da, azersat da o carga, se set economicul zdas, omosat, schadia, ca ți le bitu proti di dani și nu le bag, vidre, holodi isromic, nu se tu m-am ocmare pe mama, gram, realuba arises. Mașini roți am inda githrat, rom, tauroba, sanu politic, urmar pe gunț, strogorare, perioada la tațcopski, deci inflația. Radgan, ședis, salsahat, meti gada sahatepi, meti puli. Nu, rad prins iluzia, ar tu usa puzlo, șemu sau lebi zrdaze. Magram, sabulogeam și e iluzia. Radgan, șemu sau lebi zbiugeci, tu zrdis, gazdili pasi de anmire buli gada sahatepi, e zara, risan arachile, realuri economic zrdisa. Da, sabulot albă, tu emzgau sebit, trevandeli cu erțchit, tu trevandeli cartnit. Dacă mă copile bulebs, e super arceva ni s-am bavia, da gemul nebis, promosat sistemul de probleme, scada cea argamos. Disimplația, da cursit manipulația, ASV-i o, taris, kide u kaușe și export importis, mă nasem bis, da ma tu zdrasta. E se cmin da ițo de tu consta, ma tați visat, e cipre bi da rițho bis, au altă fondis tu, tu scobis la mazi toale bis tu zgamu, au se mandrovin mes. Se admită că pricoiba ta armă veche, nu tan ceau tolos economicul scuru ebat. Carchi, cada o edicem de temași.
უძველესი შვეიცარიული ბანკი მორიგი გამოწვევის წინაშეა, ისე დაითარსა ეს კრედიტ სუისი ბიზინა ივანიშვილთან დავით, რომ ამჯერად 2008 წლის ფინანსურ კრიზისთან დაკავშირებულ სასამართლო დავაში 495 მილიონი დოლარის ჯარიმის გადახდა დაეკისრა. Საქმე იპოთეკით უზრუნველყოფილი ფასიანი ქაღალდებით ვაჭრობით საკითხს უკავშირდება, რომელშიც მსოფლიოს თითქმის ყველა მსხვილი საინვესტიციო ბანკი და ჰედჯ ფონდი იყო ჩართული და მათ შორის კრედიტ სუისიც. ნიუ-ჯერსის შტატის გენერალური პროკურორის მტკიცებით 2005-2009 წლებში შვეიცარიული ბანკი 10 მილიარდი დოლარის ღირებულების ფასიანი ქაღალდების ტრეიდინგში იყო ჩართული და 2008 წლის კრიზისის პერიოდში დაფიქსირებული ზარალის მოცულობამ კი 3 მილიარდი დოლარი შეადგინა. Საგულისხმოა, რომ აღნიშნული სასამართლო დავა 10 წელიწადია მიმდინარეობს, თუმცა მის საბოლოო დასრულებას ჯარიმის მიუხედავად კრედიტ სუისის მენეჯმენტი მაინც პოზიტიურად შეხვდა. 2008 წლის კრიზისის შემდეგ კრედიტ სუისი არაერთ სასამართლო დავაში და სკანდალშია, მათ შორის ბანკისთვის ერთ-ერთი ყველაზე დიდი ზიანის მომტანი მაინც გასულ წელს დასრულებული დავა სადაზღვევო კომპანია MBIA-დან იყო, ჯარიმის მოცულობა 600 მილიონი დოლარი შეადგინა. მიუხედავად დასრულებული დავებისა, კრედიტ სუისის მომავალი ცალსახად ბურუსითა ამოცული და შეერთებულ შტატებში ბანკის წინააღმდეგ მორიგი გამოძიებაა დაწყებული. ბიძინა ივანიშვილთან დავა კი ჯერაც არ არის ბოლომდე დასრულებული. გარდა ამისა, მარეგულირებლის მხრიდან გაზრდილი ზეწოლის ფონზე იზრდება იმის შანსი, რომ კრედიტ სუისმა თვად დატოვოს შეერთებული შტატების ბაზარი და ბანკის ძირითადი საქმიანობის პროფილი კი შეიცვალოს. ზემოხსენებული ფაქტორების გათვალისწინებით კრედიტ სუისის აქციების ღირებულება საფონდო ბირჟაზე ერთწლიან წრილში 54%-ით არის შემცირებული და ბანკის საბაზო კაპიტალიზაცია ამჟამად 11.8 მილიარდ დოლარში ადგას. მაშინ როცა 2007 წელს მის საბაზო ღირებულება 98 მილიარდი დოლარის ფარგლებში იყო. ასევე სიახლეებია და მსოფლიოს ერთ-ერთი უმსხვილესი ბანკი ამერიკული Goldman Sachs-ი მნიშვნელოვან რეორგანიზაციას გეგმავს, რომლის ფარგლებში ორგანიზაციაში საინვესტიციო ბანკინგის, საბროკეროსთან, ხოლო აქტივების მართვის მიმართულების სიმდიდრის მართვის დეპარტამენტთან შეწყვმა იგეგმება. Wall Street Journal წერს ამაზე. ამასთანავე რეორგანიზაციის შედეგად ბანკის საცალო მიმართულება აქტივებისა და სიმდიდრის მართვის დეპარტამენტს დაექვემდებარება. გამოცემის ინფორმაციით ბანკის რეორგანიზაციის შესახებ მისი აღმასრულებელი ხელმძღვანელი დევიდ სოლომონი მიმდინარე კვირაში განაცხადებს და როგორც ჩანს ის კომპანიის მიერ მესამე კვარტალში დაფიქსირებულ შედეგებსაც უკავშირდება, რომლებიც Goldman Sachs-მა 18 ოქტომბერს უნდა გამოაქვეყნოს. ნახოთ, თუ როგორ შეიცვლება მაღალი მენეჯმენტის სტრუქტურა რეორგანიზაციის შედეგად. ჯერჯერობით უცნობია ეს ყველაფერი, მაგრამ როგორც იკვლევა საბროკერო მიმართულების თანახმწვანელი მარკ ნაკმენი, ახლა ჩამოყალიბებულ დეპარტამენტის ხელმძღვანელად დაინიშნა. გაეროს ბავშვთა ფონდი, მეტად ცნობილი ქართული საზოგადოებისთვის როგორც UNICEF-ი, კვლევას აქვეყნებს უკრაინაში მიმდინარე ომიდან გამომდინარე, რეგიონალური კვლევაა და ასკვნის, რომ მომმა აღმოსავლეთ ევროპასა და ცენტრალურ აზიაში სიღარიბეში გადაიყვანა 4 მილიონ ბავშვზე მეტი. უშუალოდ უკრაინაში 9 მილიონზე მეტი ბავშვია სიღარიბეში და რუსეთზე კი რეგიონის 22 ქვეყნიდან მოდის ბავშვების 13/4, რაც მათ შეისწავლეს, რომლებიც გაღარიბებულ ოჯახებში იზრდებიან. იქვე UNICEF-ის რეგიონალური დირექტორი აფშან ჰანი წერს, რომ ეს მკვეთრი ზრდა სიღარიბისა ბავშვებს შორის ცხადია პირდაპირ აისახება მომავლის და განათლების გარეშე პერსპექტივით, რომ დარჩნენ ეს ბავშვები და საუბარია მილიონობით ბავშვზე ცხადია კონტინენტზე. ანუ აღმოსავლეთ აზია და ცენტრალური აზია იყო UNICEF-ის ამ შემთხვევაში ინტერესის სფერო, აი ამ რეგიონალურ წრილში, აი ამ გეოგრაფიაში გააკეთა UNICEF-მა მიმოხილვა. გეოგრაფიულად აშკარად ასდა საქართველოს, არადა ყველას გაინტერესებს 2022 წელსაც UNICEF-ის შედეგები საქართველოსთან დაკავშირებით და შემდგომ უკვე საქართველოს მთავრობის და პოლიტიკური მართველების პოზიცია, რომლებიც თავის დროზე იოლა ჩეელიანი, საქართველოს ერთ-ერთი პრემიერ-მინისტრი, ამ პოზიციაზე სწორედ მას შემდეგ, რაც UNICEF-მა საქართველოსთან მიმართებაში თურმე გულის შემძრელი სურათი და მოსაზრება დადო. საინტერესოა დღესად ვართ ამ ყველაფრიდან დაახლოებით 7 წელს.